გვიან შემოდგომა ოთახში ვდგავარ შენ სიშორე სტირის ამინდი ფოთლების ცივა ბებერ ჭადარს ეს წელიც გავა და უშენობამ შემაწუხოს ისევ არ მინდა უსმენ პინკ ფლოიდს და ვუყურებ დანისლულ გორებს ცდილობ ნერვები ხელფასივით გამოვიზოგო რა უცნაურად შემიყვარდი პატრიოტ პოეტ საქართველოდან გაქცეული უცნობი გოგო არ არის ღმერთი ჩარჩოების საღებავების კედლებზე მხოლოდ ხატებია და კალენდრები მე უშენობა შემეჩვია ტკივა თვალები უსმენ პინკ ფლოიდს და არ ყოფნის ღმერთს ვეведრები ძალა არ მყოფნის მომეცი ძალა ნერვები არ მაქვს მომეც ნერვები ღმერთის მკვლელ ხელებს ჯიბეში ვმალავ და ყველა ფერზე გული მერევა სხეული მძიმე სახადია ტანჯველი სენი სიცოცხლე მხოლოდ სალბუნია წარე მალამო სენის წამალი ერთადერთი სიკვდილის წვენი უნდა დალიო დაიყიულებს სანამ მამალი ძაღლები ხეფენ უცხო გამლებს ქუჩაში წვიმა მონაკვეთებად დასდის ფანჯრებს სველდება ეზო ჭადრებს ყვითელი ჩამომხმარი ფოთლების ცივა უსმენ პინკ ფლოიდს და ნოემბერს წვიმების სეზონს.